მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ შაბექ და იგივე ნევთლიაკ. და მე ვარ ჩილექსა და დღეს ნახე გემოვნებით მანქანას მორიგი ვიდეოებით. ანუ ჰარდკორს მეხუთე ეპიზოდი, როგორც და ვაპირებთ რომ ეს გადავიტანოთ გარეთ. ხო, იმიტომ რომ დებილობა, მეგობრებო, წინა ეპიზოდში რაღაც დებილობა გავაკეთე, არ ვიცი რატო. ერთ ფარს გავიკეთებთ, არა? და როგორც იცით მეგობრებო, დღეს იდება ორი ეპიზოდი, ერთი სტალკერის დილით გადავიღეთ. დილით თუ როცა სტალკერი დავდეთ უკვე და შეგიძლიათ უყუროთ. ხო. და ეხა ვდებთ არ მოძაული ხე, რა მინდა? რა ვიცი. აუ ეს რა დებილობა მაქვს გაკეთებული, ვინც არ სამი ხე. აუ, ცხრები. აი ესე. ამას ვწვალობ, ამას ვერ გავაკეთებ. გავიწყებ, მიდი მოტეხვას ვიწყებ. არი ბაზრო პლიზ. ვა. რა გაგიტყდა? ბიჭო, პორტალი შემეშინდა, ვერ შევხდი. რა. არა. აა ხო. მოვიყო. და რის იტყა? კიდე სოფელი. აჰა, მოვტეხე ის. როგორც იქნა. ღორები რითი მოვიყვანო, მაგრამ არ მოვიყვანო. სტაფილო, სტაფილო, სტაფილო. ნუ რა თქმა ღორები. ძროხები თივით? ჰა? ვერ გავიგე? ვერ გავიგე? ძროხები რითი მოვიყვანო თივით? ხო, ხო. ოღონდ ისე რომ დაგინახონ. ზოგი ძროხა ელამია. თვალის პრობლემები აქვს, იქ იმთან არიან წასაყვანები. 1 2 ესე, ესე. ვახ, 1 2 3. კურდღელი ვნახე. 2 1 2. კურდღლები ხო არ მოვიყვანო? ოც რა დებილობას ვაკეთებ? საკეთებ. არ ვიცი რას ვაკეთებ. აბა სოფელში გავინახავ. სოფელში რა გავინახავ? აა, სხვა სოფელი აქ. ვაფშე. წამოგიღო ისინი. ახალი? ტაფილო კარტოფი, ხო? ყველაფერი, ხო. მეგობრებო, როგორც იცით, წინა ეპიზოდში ეს აქ იმიტომ დგას, რომ საბას თავი უნდა ჩამოეხრჩო. ზემოთ სახურავიდან გადმომხტარიყო. თოკი ეწირა ხელში, თავის თავი დააბა ღობეზე და უნდა დაეხრჩო თავის თავი და დავასრულებდით ეპიზოდებს. რა იყო? არა, მართლა. წინა ეპიზოდს უყურე და მერე უყურე. თავი როგორ უნდა ჩამოგეხრჩო უყურე. როგორ აპირებდი შენ თავის მოკლას. უზრდელი მოიცა ეს ვინ და თუ მე დავანთე და მოვიწყდა. მგონი არ დამიჯერა. დამოვიღებ რა. მოიცა ვიღაცამ პორტალი დაანთო და მე არ ვიყავი, თუ მე ვიყავი და დამავიწყდა. სკლეროს? უექ უელ. აი მე იცი? ო რავი. რაღაც დამზადება გავაკეთე. ფუ წიგნები გიხარია. ფუ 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 დარეპო. ა წიგნები წამოიღო, ხო. წამოიღა წიგნები, მინდა, მინდა. ისა ხის ისო რომ ამასაც წამოვიღო. ისა რა. ეხა მე მინდა sugar cane-ები. ხის წიგნს მაგიდა თუ რაღაცაში პატარა მაგიდა და წიგნი მოქვა ნახატი. რა? კაი არაფერი. აი ოტა ლექტერნ. ლექტერნ. აუ, ვიცი, ვიცი. ბამბუკები გინდოდა ხო? კი, ნუ ეგ ბამბუკი არ არის ლეწამია, მაგრამ ბამბუკს ვეძახი, ბამბუკი წამოიღე. ხო რა. Yes, of course. Yellow და ეხა გავამრ 10 ბამბუკი მაქვს. რისთვის მინდა? იმრავლეთ, იმრავლეთ, იმრავლეთ. გავადიდოთ რა თქვენ იმრავლეთ. უი, სტაფილო არ მაქვს, ღორუკელები დაიცადე. რა გავადიდოთ კაცო? მე მაქვს 15 სტაფილო. აუ მომერა. მოგიტანო. ჯერ ძროხები გავაძრო. აუ, ეს ერთი ის კარტოფილი დამრჩა. კაი, შევიყვანოთ. აუ, სად ხარ შენ, ჭარშეული? მე მომაქვს ოთხი კარტოფილი. ოთხი. ოპა, ძროხები. სად? ჩემთან აგერ არიან. ჩვენ სახლთან ყოფილან ძროხები. შენ სად ხარ შვილო წასული? სოფელი გავაძლე და მანდ. რა გინდა სოფელში მერე? კი არ არის ამ სოფელში? დაიმონდებს იპოვი, მაგრამ ის ბლექსმითი გინდა. წამო რა ძროხა რა, გაახურა რა საქმე და ტრიალობენ იქით აქეთ რა. ელამი ხარ, წადი და დატვრევიან და წამოვლენ. რა? თავბრო დაეხვევათ და წამოვლენ. და მერე წაიქცევენ, ფეხები არ ბლანდებათ. და ეგ. მერე უნდა წაათრიო ექიმთან, უნდა შეხედო, მკვდარია ცოცხალია, ვერ გაარკვევ. აბა ეხა დავაიც ერთ-ერთი შემოდით. ნახე რა. ძალიან ბევრი სტაფილო მაქვს ღორებისთვის. ჩემ სუქან რა ღორე ღორებისთვის ხო, ღორებისთვის. რა რა პრობლემები ხო არ გაქვს შენ? ჰა, ჭამე, გამრავლდე, ოღონდ და თქვენ გამრავლდეთ. შევიპარო სახლში დროზე. ნამ რა მრიელი. What the fuck? და იცი აქ ჩავიდი, აბა ჩვენ სახლის წინ რო რაღაცნაირი ქეივია. ანუ ჩესტი არა, იცი? მერე? ამ სახლში სოფელი ჩესტი ვაფშე არ აქვს. ვახ! ვახ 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 ვახ! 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 ვახ მიშველე! ვაიმე! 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 რა ხდება? ჩემი კაი! რა გააზრე? კი არ გავაზრე, კვდები შვილო. რანაირად კვდები? ვახ! ახლა მირექვიეთ ჩემ მენტალიტეტს. მოკვდი დროზე, მოკვდი შენ. რამდენი ხართ? გადით აქ და რა დაგიშავე? ვაიმე, ქეივში ჩავარდი ბიჭოს. არ ვიცოდი ამხელა რო იყო. აი შეათრიე და მაგის ბავშვთან გავამრავლოთ მერე. წამოძროხა. სად ამოვედი კაცო, სად ვარ? აუ, აგერ ამოსულა. ეს წამო, ტრაქს მიშვით. არ დაივასე ალბათ. ვა, კარტოფილებო გაიზარდეთ? ვა, საღოლ კარტოფილი. დავა ეხა გაჭმევთ, გამოგბერავ. მოდით რა. ოპა, ოპა, ვის უნდა კარტოფილი, უი მეც არ შენ. ვახ! წინაღამგარეთ გამოუშვი ტიპები. პატარა კოჭები გაიჩითნენ. ძალიან ბევრი საჭმელი გვაქვს ხო? საჭმელი კი. სად კაი, კაი, კაი. მოდი ხარ? ერთი ძროხა მომყოფ. ორ წამ აბა იქ შევიდე. რა ქვია ნეზერში თუ ეგრე ვახ ფარი არ მაქვს და ეს რა ის ნეზერში. ამას უკან არ დავბრუნებ? რა, გატეხილი ბანძი ფარი მაქვს რა არის კაცო. ან თუ რა ანუ გამწარდი ეხა წამოდი. ვის აბულინგებ კაცო? აუ ღამდება. რა ღამდება შვილო, ჯერ რა დროის დაღამებაა? მზე ჩადის უკვე ეგეთ. ნუ არა უშავს. ჩადის, ჩადის ეხა, ყველა მზე ჩადის. რომელი მზე დაგინახია, რომელიც არ ამოდის. კი არა, რომელიც არ ჩადის. არ აი სოფლამდე მივიყვან და მეყოლება ცოტა ხანი იქ. და მე შენ სოფელს გახსნი დაჟე? ხო სოფელთან ვართ ახლოს და სოფელთან მივალთ. მე მგონი რომ ნეზერში შემოვედი. პიგლინებს ხედავ, რამ სიმაღლეზე ვართ? იმას ოქროს არმორი აქვს. რამ სიმაღლეზე ვართ, კაცო ეს რა არის? როგორ ვახ, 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 როგორ უნდა გადავიყვანო ახლა? რამდენზე ვარ? 79 ხო, ძროხა ვერ იცურავებს და. რა ჭკვიანი ხარ? კი იცურავს, მაგრამ ნელია. ცურვა არ ასწავლის თითქოს. ზემოთ როგორ ავიდე კაცო ეს რა არის? ნეზერში ვარ მე რო რამე, ხო იცი? მალე. მალე ზომბი აქ. ძროხა მალე. უა, ხეები, ნეზერის ხეები. სოფლამდე მივიდეთ. უახ, პიგლინ, ამას არ დავარტყა, თორე ყველა გამოგვეკიდება, როგორც ვიცი. ნეზერში ხარ? კი. ცოტა ხის წამოვიღებ. არ ვიცი, ნეზერიტის პოვნა მინდა, მაგრამ აქ რას იპოვე? ეს პიკექსი ტყდება ესე. ეს რა ბლოკია? Light. მგონი მონათობელი რაღაცაა. ცოტა. ხო, ძროხა, კაი. ძროხა ნუ მოგწყის. რატო აბულინჯებ ძმა ძროხას? არა შენ? ზაბა ნეზერში დაგიძინია? არა შენ. არასოდეს დაიძინე ნეზერში. რატო? აი ეგრე ხო არ იცი? მართლა არ იცი რატო? მნიშვნელობა არ აქვს, მართლა არ იცი რატო არ უნდა დაიძინო? რატო? ლოგინი ფეთქდება ნეზერში. ფრთხილად. მოდი, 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 ძროხა, ძროხა, ჩემო ძროხა. აქ ლავა ყოფილა. So tough. უახ. დებილია, დავაუტყდი რო არსებობს. შედი დროზე, შედი. შენ სად ხარ ბიჭო? დაიგდე, დაიძინე, გავაცემოთ. ლოგინი არის მან? დაიძინე რა. მინდა მოკალი წამოათრიე ხო? მინდა უფრო სწორედ. რა იწვი ხარ სკელეტონო? განძი. სკელეტონი არ იწვის. იწვის, იწვის. უახ. ეხა მინდა მე sugar cane-ები. სად არის sugar cane-ები? ეხა უნდა მოვძე. ანეჩი რექს. კარგა. სათაური და ძროხა დამეკარგა. არა, მართლა გეუბნები, ძროხას რო დადებ მთელი ისა ეპიზოდია. 20 სახლთან ახლოს თუ იყვნენ კაი იქნება. ნონი ჩაპი. ნო, ვაი. რაცა ეხ საკმელები გვაქვს, მაგრამ აი ეს მომენტალურად ამოგვეწურება ეს საქმე. ოდესმე ხო? ოდესმე ხო ეხა. რა ჭკვიანი ვარ შეხედე. დაიცადე. აღარ დაიცადე. მოდიხარ? რა, ვერ გამოდიხარ მაქედან? ჩავკეტე საწყარი ძროხა, ვეღარ გამოდის იქ. ახლოს ვარ უკვე შენთან. ეს მაქვს ეს. უა, წითელი ის მაქვს. Crimson planks. რა ვქნათ ეხა ამ ეპიზოდში? რავი, ნეზერში შევიდეთ ონი. და ნეზერში რა ვქნათ? აუ, გოლდები ხო გაქვს? აუ, ხო. თუ მარტო შეხვედი უკვე. უკვე ვიყავ ნეზერში ორ. გოლდები დახარჯე? არც კი წამიღია გოლდები, კაცო. Golden apple გვაქვს. ცოტა ეხლა წამ. გოლდი გვაქვს, შესაწვავი გვაქვს 9 გოლდი. შეიძლება გოლდები დავქრაფთოთ. წავალ გავუფლი პიგლინებს, რამე რუნეს ვიზავ და უკან დავბრუნდები, თუ არ დავიბრიდები. აუ, აქედან არა. რითო არ მოხვედი შენ კიდე აქ ბევრი ძროხაა და მოუკლა. წამოიყვანე თუ სახლთან ახლოს არის ბევრი ძროხა. წყალია და ვერ აუ, ამეებმა გაახილეს. ხო შემეძლო. წამოყვანე. ო ღორები წამოვიყვანო თუ? ვაიმე შემეძლო ეხა მომეყვანა. ვაიმე. ეს რა ჰაერშია ეს ბლოკები? კაი. ხიდს ვაკეთებ ჰაერში. რანაირად არ ვიცი. რაღაცნაირად რაც მთავარია ვაკეთებ. აუ რა, ჩასასვლელი არაა. იგით. მოდი, წიგნები მოდი. ვახ, და ესე გოლდის არმორი ჩავიცვა. თორე მომაკლავენ ეს პიგლინები, ხო ვიცი როგორი ნაგლები არიან. გოლდის ფეხსაცმელებს გავაკეთებ, შევიპარები, გამოვიპარები. ბევრი ჩესტი უნდა გავაკეთო, აღარ შემიძლია. მიდი კაი. აუ, ოქროს არმორი მაცვია თურმე, რა დებილი ვარ, ტყუილად ვხარჯავ ოქროს, აა. ზაროა ჩემი. მოდი, მოდი, ნახე, ნახე რა მაქვს, ნახე, ნახე რა მაქვს, მოდი, მოდი, მოდი. მე არ ჩამოვალ, მან ჩანსი არა. ამოვიდე? ჩემი ძმა. მოდი. ოღონდ არავის დაარ ტყო, თორემ მიგაკლავენ ეგრევე. ამოვალ მე, დაიცადე. გოლდები მოვიტანო? თუ იწובה, ეგ რო იწובה ეგ წამოიღე. და ჩემ ბანძს გაკეთებული. აგი, აგი, კიდე ერთი პიგლინი, აგერ დავლივ. დაიცადე. გადავალ მაგას. პიგლინი ძმა, სპეარით. ვიცი. მოდი, მოდი ჩემო ძმაო. მოდი, მოდი, ნუ გეშინია. აჰა, რა ჭკვიანი ხარ. აგერ, აგერ კიბეები მაქვს. არ დაარტყა მაგას. ვერ მიგაკლავს. გოლდი მივცე? ეგ არ აიღებს. მაქეთ არ ვარ, მაქეთ არ ვარ. მოვალ ჩემთან ორ წამს. ვერ მოხვალ ჩემთან მასზე, მოდი. აგერ, ბიჭო, ნელა არ ჩავარდი, დამატლილი გზაა. ამას მიეცი. ოხ, აუ რამდენი ლავაა? ზაბა, გაჩე, გაჩე. ოქროს არმორი არ გაცვლა, წადი, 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 წადი. მოდი, მე მოგცემ, დაიცადე. მოდი. არა, არ შეხვიდე, მოდი. ჩაიცვ, ჩაიცვ, ჩაიცვ. გავალ. ჯობია გავიდე ორ წამ. კაი, მიდი და შევჭამა. რა დააგდო? გაჩერდი? მოდი მამე. ჰა, ჩაიცვი, ცოტა გარეთ დაგიგდე, გარეთ დაგიგდე. გადი, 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 გაეცალე, გაეცალე. ჰა, ჰა, დროზე გამოვდი, გამოვდი ნეზერიდან. ჩაიცვი, დროზე ჩაიცვი. ჰა. ოქროები მომეცი ახლა. მიეცი ვაფშე. მოდი, მივცე. ეს გოლდები მოტეხე ძმა. დრაიდ გასტ. მეც მყავს დრაიდ გასტ. ხო, ხო, გავიქეც, გავიქეც, ოქრო გავტეხე, გავიქეც, გავიქეც. რა, ოქრო აღარ გატეხო მაგის თვალწინაშე. ესე მგონი ამას წყალი უნდა დავასხათ ამ დრაიდ გასტს. როგორც ვიცი. და გასტი იქნება გასტი. იმედი არ მოგვკლავს. და ესე დავასხა წყალი. რო ხებს ვჭამო ცოტა თივა. ეგა დავასხი, რაღაცას ვიზარდ. გავამრავლო. ე, ცხრებსაც აჭამე, ღორებსაც, სტაფილო ხო გაქვს? ობსიდიან და სტაფილო. ვა, გაზრდილა სტაფილოები. სტაფილო ღორებს. აქ ქათმები შემოვიყვანოთ ჯობია მერე. პატარაში ხო? ცოტა მერე დიდ ფერმას გავაკეთებ უფრო. აჰა. ტიპი გარეთ გამოვიდა. რა. თავიდან რატო? თავიდან რა, თავიდან ვერ გავა. ჩადგი შენი გატეხილი გასტი თუ რაღაცა აგერ წყალში ჩაუდგე. აჰა, გვერდზე? არა, უნდა დაასხა, რაც წყალს მოვიდა. ამით რატო იმას არ შუახ? და დაასხი, ეხა შენ დაასხი. მოდი. იმენას დაასხი შენსას. ჰა, მოდი. ჰა, ჰა. ჰა. დაასხი, აი, და მომეცი ისე. მარჯვენა ღილაკით. და მომეცი. ეხა უნდა გაიზარდო წესით, არ ვიცი როდის. ესე მოდი, მოდი. აუ, ამაც არ შივეთ. აქ მეტი ის რო გავაკეთო, არ გინდა? რა? უფრო დიდი ფერმა მეტი. ხო და ეგ გავაკეთო უნდა თუ მერე. აუ, კიდე თივა გაქვს, რამდენი ხართ, ალე. თივა გა. აუ, ყველას ვაჭმევ აგერ, მოდით, მოდით, ჭამეთ, ჰა. გამოვტენო ყველა. ექვსი ცალი. აუ, შემომიშვი. წაიკეტე. ექვსი ცალი ვაჭამო? წეღან ვაჭამე და. აღარ, უკვე ხო ნაჭამი და ნახე კარებს რო ახურებ, მე. გამძირო. აი, დაისადე. ბიჭო, მოდი ისინი, აჰა. აიღე ესენი. ტყავი მინდა, ტყავი გაქვს? ტყავი კი ხუთ და მოდი ბამბუკები. სტაფილოები იმაში. ტყავი მომეცი. ბამბუკები მომეცი. ტყავიც მომეცი. ტყავი. უ, საღო შენ. ო, რამდენი ხე გვაქვს? მოგიტანო კიდე კიდე? რა, მეტი აღარ გვინდა. რა. დაიცი. ხეები დავრგო? ხე? ხო. არა, და კი, ჩვენ სახლში არის. ვიადსეც. ვიდ არა. აი რო გააკეთე მერე ხო? ო მე სული სამაგერე. არა, ჩვენ ფრეიმიც გვაქვს. მოდი ნახე რას ვაკეთებ. ბამბუკებს. არა. თავადი ძმა რა იყოს? არ მოკვდე თუ ძმა ხარ და ჩავარდნას არა უშავ. აი ნახე. აუ რა კაია ხო ბევრი ჩესტი რო გავაკეთე. მოდი დამალაგებინე ახლა. მანდრეები. ხეები ვერ ხედავ? ხეები ვაფშე ანუ. ჩესტში გვაქვს და. ბიჭო, ის გაქვს? რა ქვია? ქობლსტოუნი, ქვა. არა. ვაფშე? ჰა. ერთიც არ გაქვს, ხორცი ჩადე, დაჩადე ერთ ქვას ავიღებ, საიდანაა? აჰა. იმენა. ვა, საიდან მივდივარ სახლში კაცო? აქ საჭმელები ჩავდო ხო შენ რო შევინახოთ. აქ ვახ. აა საწმელი, ეს არ არის საწმელი. კუიაცა გოლდები დაქვრაფთა. ვა გავახს. რა დავკეტე? შევხედო. რო არიან რა. აგერ გავაკეთებ, ანუ რამე ძველი ნივთები რო ჩაყარო რა. აჰა. რაც არ გინდა. ძველი ნივთები, აჰა. აქ რამე ანუ აქ რამე წიაღისეულია. ეს ოქროს ისა, ეს კი. ძველ ნივთებს მოუგიტან ახ. რაც არ გინდა, ოღონდ ხმალი და რაღაცა. აი ემერალდები და საჭმელები წამოაიღე, რკინები. აი ეს პიკექსი, ეს ხესი, ეს ხესი. აუ, რამდენი ნაჯახი და რაღაცეები გვაქვს, ჩატენე, მოდი. რაუ, რა ტვინი წაიღეს ამ ცხოველებმა, ძმა. იმენა გაახურეს საქმე. კიდე აი აქ ნერგები. შიშ ნერგები და რაღაცეები. ესეც ნერგიში შედის. უი, ლაპის ლაზული. Gold fire ჩაირგე და gold nugget-ი. იგერე. ამა, უი, აქ დაიმონდები ესენი, ესენი. ეს საჭმელიც, ეს. თივა აქ ჩავდო იმაში? საჭმელებში. ხორბლების იმაში. ხო. ხორბლების იმაში ჩავდებ რა. ხო, აი აქ რამე არ მოვა ძველია. შენ დამენა არმორი ხომ მჭირდებოდა? აქ ჩადე, აი თუ რამე. ა დაიჩადე ხო? ხო, დაიჭირე. აქ დაიმონდი, აქ ემერალდი, ეიდეილი. ეს აქ. აა ეს ნერგებში, ესეც ნერგებში გრაველი. აუ, კიდე ერთი უნდა დაქვრაფთე, დაიცადე. კიდე ერთ ჩესტი დაქვრაფთე რა. ან და მე დაქვრაფთე. აი ახლა. ვა. რამდენი თივა გვაქვს ძმა? საიდან? ბიჭო, ის ჰეიბეილები მქონდა იქიდან, სოფლიდან წამოღებული. ეგე? მიწა არ გვაქვს? კი, 20 მაქვს. მაიტა ერთი ცალი. მოდი ნახე აგერ ჩადე ერთი ცალი მიწა. დაით? გაჩადე აი იმაში. მოდი. აჰა. არა, არა აქ. უახ, მოვატოვებ შემთხვევით. გაჩე არა, არა. მაშინ ჩესტში კი არა. გარეთ მჭირდება ეს მიწა. ერთი ჩადე, ერთი შვილო. ერთი მიწა ჩადე, შემოეთრიე ბიჭო. აქ. შვილო! ამას ვერ ხედავ? ა კი ამას? ამაზე ამბობ? ერთი მიწა დამიგდე. აი რა უთქი რამ დაგბადა? აი! აა აუ ბანე მაგათ წავდებ. ბანძირო. ბანე მაგათ წავდებ. აი რა ბალახები მაქვს ძმა. ეს რა არის? ვაფშე აგური მაქვს. არ ვიცი როგორ. მოდი. რა ხმა? What the fuck? ამას აქ რა უნდა? ცხენი არ მოგვიკლას თუ ძმა. მოგვიკლას გავხეცე ამის. რაც ხარ? რატო აბულინგებ ძმა ცოტა? იტილებს. გაიქცევა, მე მკვდარი გაიქცევა. და დაბრიდავ მკვდარი. და ძვალი და რაღაცები რომ აქ. ძვალი გქონდეს ეხა მე რა ვქნა? გაქვს, არ მოკვდები. დაღლისთვის. აა. კაი ახალი ის გავაკეთოთ ეხა. რა? შენ არ ახალი ფერმა. აა ფერმა? კიდევ ერთი. წადი მიწა მოვიტანე. მაქვს, აჰა. რამდენი? ცოტა. ცოტა არ გვეყოფა. წადი მოვიტანე აი. ძმა. მამე მაქვს შენ ერთი ისა რა. აჰა. გაქიათ. ამეებს. აუ, მომეცი მაინც შენ ვერ იყენებ მაგ იმას რა, დებილი ხარ. რას? ნიჩაბს ვერ იყენებ, არ იცი ნიჩბის გამოყენება. დებილი ხო მართალი ვარ. რა შუაში? არ ვიცი რა შუაში. რას მიწა მომეცი, მიწა მომეცი, მიწა რაღა იყო და ნიჩაბ. კაი, მიწა მომიტანე რა. ნუ, ორი სტაკი მაქვს უკვე. მომიტანე, რანაირად გაქვს უკვე ორი სტაკი? შენ დებილი ხო არა ხარ? ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ მიწა ხო ძალიან მალე ვეტყობება. მომე, აი. აღარ უნდა ზედმეტი ინფორმაცია რაც არ გაუმადგება ცხოვრებაში. ამას რაღაც ჩავაკლავ, ცხენი არ მომიკლა შენ ვიღაცა ხარ. ვაიმე! ოხ, არ მოკლას. რამდენს აკლებს, ბიჭო? ნახევარაზე ჩამომიყვანა. დაუნია ძმა, დაარეპორტეთ ეგ პატარა ვილიჯერი თუ რაცა მომკლა კინაღამ. მოდი, ჰა. უყურე ერთი პატარა გაბრატავებულს, მაგ დამეხმარე არ მომკლას. აი რა, აი რა. ოხ, ჩემი გამოდი, გამოდი, კლა, ეგრევე მოსკლავს. გაანებე თავი. რამდენს აკლებს ეს აუტისტი? ამ მშობლები სად არიან? მიგატოვებ ეხლა შე პატარა ცხენს ხელი არ ახლო ბიჭო. ცხენი მოკლა. აუ დაერხეო ჩემ. მოდი აიღე მიწა ახალი მოვიყვანთ. უჭერია. საიდან მოიპარე? ავაცილე! გაანებე თავი. გაბლატავებული ნახე აქ. რა რათა მეც დავითრო სპეარი გავაძრო მაგას. მოკალი. მოკალი? გავაძრე სახლი. უძდელია. მოდი აიღე ესენი და ახალი ჩხვარი, ახალი ცხენი მოვიყვანე. კაი, შემდეგში მოვიყვანე. მეზარება. ხახ ცხენი აღარ ყავს. ცხენი აგვახიეს ხალხო. აქა ცხენი, მოდი აქა, მოდი მოვიყვან ბარი. მიდი, უნდა აჭამო ჯერ, რას მოვიყვან? რა ვაჭამო? მითხარ. თივა. და მერე უნდა შეაჯდე, მაგრამ ვერ იზამ ეგრე. მე მოვათვინიერებ. თივას წავიღებ, ჰა. არა, არ გინდა დაიკიდე, მე მივხედავ. გაიგე? მოვიყვან ბიჭო, რა უნდა ვქნა? ბიჭო, არ გვინდა ეგ ბანძი ცხენი გადააგდე ნაგავში რა. ცხენი გადააგდე ნაგავში. მამე რა ეგ უნდა გილდათ აუ იმას ვიცი. ქენი ხო ფიჟდება ყველანაირ შენ შემთხვევაში. წააქცევ ძმაში ფეხს აუშრიალე. რა? ცხენს ფეხს აუშრიალებ და გათიშავ ცხენს. აი მამე უნდა გილდე. ძირზე ეგდება ცხენი გამა არ მოგვწონს. უნდა გილდე რატო არ? ცხენი ძირზე წაიქცევა ბიჭო, შენ ვერ მოიყვა ფეხებში აუბლანდავ ყველაფერს. ეს რით ვერ გადიდდა კიდე? ცხენში ცხენს ფეხებს აუბლანდავ შენი თივით და შენი უნაგირით. უნაგირს ვერ გავუკეთებ ცხენს წაიქცევა ცხენი ეს დებილი. აუ აუტისტი ხარ ვიღაცა ხარ რა. რა მოიცა რა მითხარი? ქაჩმები რას ჭამენ რომ მოგვიყვანო? აა ნერქს, თივის ნერქს. ბალახი გატეხე დაგიგდებს, ბალახი გატეხე დაგიგდებს. აა ის პატარა ისინი მომწვანეები? მწვანე ბალახი გატეხე, აა მგონი იმაშიც გვაქვს, ნერგების იმაშიც გვაქვს. ჩესტში. ვეადსეც ხო? ხო. და დაანახე, ვა რა მაგარია, იტყვის და მერე გამოიქცევა რა შიშია. მოეწონება მაგრა. ბიჭო, ეს პატარები აღარ იზრდებიან ეს გასტები გათიშულები რო არიან. ხო, გათიშული ძროხები. ძროხა კი არა, გასტები წყალი რო დავასხით რა, მგონი მკვდრები არიან. ძროხებით არ იზრდებიან. რა გიხარია, რა გიხარია, იცი იმისა. მკვდარი არ იყო წეღან? მგონი ცოცხლდება ნენა. ძროხები, ძროხებო. თივა, თივა. აუ, საბა წადი წყალი მომიტანე რა. წყალი მოგიტანო, აი. ოღონდ სინამდვილეში მომიტანე, მწყურია. თამაში კი არა. შენ სახლ ან ჩემ სახლში გამოექეცი ტიქის წყლით და ეგ არა დავლე და მერე უკან გაიქეცი. სახლში წყალი არ გაქვს. მიდი, სახლში არ გაქვს წყალი. გამოიქეცი ახლა შენი ბანძი სახლიდან ჩემთან მოდი რა. ახურა რა. ჩემი მაგარი სახლიდან შენ ბანძ სახლში გამოვიქცე ხო? კი. პატარა. ოღონდ ატყარ 57-ით არ მოხვდე და არ მესროლო, არ მომკლა. გესროლი რატო არ მაგესროლა? აა მერე ვინ შენთან ერთად ვიღან ითამაშებს სართხორს. რა მე ვუთამაშო. ვერ შემოხვალ ჩემს გარშემო. ვერ შემოხვალ. ვერ შემოხვალ. შენ ვერ ვერ ჩართავ, ჩემ კომპიუტერი უნდა მოიპარო მაგისთვის. მოვალ შენ სახლში. არასდროს არ მოხვიდე, იმიტომ რომ არავის უყვარხარ. აი რა. აუ, ნუ ქაჩმები სად არიან? ბიჭო და მე დავკარგე. კიდე სოფელი გავაძრე იქით. აუ, ჩემი რამდენ სოფელს გააძრობ ეხა შენ წადი ბარე მეორე ნახევარში მაპის და კიდე ერთ სოფელი გააძრე. ერთი რა 10, 100, 10,000. გაიგე? 10 უნდა მაგდენი სოფელი. რაუ დაემოციპოვე ერთას მაინც. ქათმების მოსაყვანად მივდივარ. უ, დიდი წყალი გვაქვს, გაიგე, ეხა დაურგავ ჩემ ყველაფერს. ქათმებო. მოდით, მოდით, მოდით. ორი ქათამი და მე შევაჯვად. ორი რა, წამოიყვანე 20. შევაჯვადოთ. აუ, რითი? აუ, შენ გაქვს ხო ნერგი. ეხა რა უნდა ბიჭო, ორი სტაკი გვაქვს. აა, მინდა ეს არ მინდა. მინდა სტაფილო, მინდა კარტოფიელი, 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 მინდა ეს იყოს, მინდა ეს რა არის აქ? კარტოფილი რა არ გინდა? რო ხო უნდა დავრგო აბა. ისე არ იჭმება ისე? ხო, მაგრამ ხო უნდა გაიზარდოს, რომ ბევრი იყოს უფრო, ისე რა ერთ თვალს ხო არ შეჭამ. გაზრდილი რამდენია? რაუ სამს აგდებს ერთი გაზრდილი, ანუ ოთხს. ხანდახან ორს. თუ ძალიან არავის დაევასება. იმენა ახლოს ვარ. სად, რასთან, რატო? შენ სახლთან. მერე? მომყავს. მერე რა, აუ, ქათმები მომყავს ხო შენ? სამი, ოთხი, არა. აუ რა. აუ, ნერგები გამომელიე. კიდე გვაქვს? აუ, ნერგები აღარ გვაქვს. ეხა რა გავქნათ? რა რა ვის ნერგები? ის რა ქვია, ვიდ. ბალახის თუ რაღაცა. ასია. ვახ, ლაპისი აქ რო ყოფილა. ეს ტოტები ესენი. ეს რა ნაგავი გვაქვს ბიჭო? აგე გქონია რამდენი ნერგი თურმე ბიჭო. რაო, ბედ ომენ, რა არის ომენ? What the გავკეტე, ორი ქათამი რაღაცამ ყავს. დაიკნავლა ძმა. What the fuck? ტიპი დაფრინავს, გარეთ გაიხედე ვინ მოვიდა. ვინ მოვიდა? ნახე, ნახე. რა კაცია? გაცი მეგობრებო. მოდი ჩემი ძმა, სად გაქრა? მოდი რა გაჭამე? ორი ქათამი მყავს. რა ვერ გაჭმე? მე ნუ ყველი ხარ თუ ძმა, რა უნდა ვაჭამო? ნახე წიწილა. მე ჩატ-ჯიპიტის უთხრა. ძალიან ბევრი ის ვაჭამ ეს შემთხვევით. ნუ რამდენი გვაქვს? რამდენი ის აიღე ძმა რა იყო? აქ შვიდი. შენიც გაცოცხლდა. აუ, თოვლი უნდა ვაჭამოთო ძმა, სადამ ეგ თოვლი სად გიპოვე? აუ, არ მინდა ორი გასიხვა ეს რა, ყვითელი პატარა ჩიტი რო გვყავს სახლში. კაი, ზომბია, მოდი წამო ჩემ. მაცადე, ფილო, ვაკეთებ ხო ხედავ. ნახა ზომბს რო ვერ კლავ, ზომბს რო ვერ აკლავ. აი, ეგა ორი გვაქვს? რა გვაქვს ორი? ორი ის გვაქვს ფერმა. რა ფერმა? ორი ცალი რა ორი ბიჭო? აუტისტი ხარ. ანუ დიდი უფრო. აა, yes. ქართული არის ძმა, შენთან რამა თამაშებს. Я не знаю ჯორჯიანი. ინგლისური ქართული გაურიე ერთმანეთში. აუ, ვაფშე გოქრო არამე რა ტყუილა მოდი. Я не знаю груზინსკი. груზინსკი. ვა, დაჟე იცი რის რა შენი. არა, რა შენ გამოსწავლა გრუზინ ვიცოდი. გრუზინ რა? გრუზინ. გრუზინ? გრუზინ. რა სკივის ეგ გასტი ბიჭო, ახლა და მოვკლა და შევჭამ. მოდი კაი ხორცი. გადააფრინდა. აი წამო დავასრულოთ, მგონი ძალიან დიდი ვიდეო გამოგვივა. აი იმენად ძალიან. მოკლედ მეგობრებო, ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო და წინა მეოთხე ძალიან ძალიან დიდხნიანია და ეს კარგია, კარგია, კარგია. აბა ვის ამჩნევს რა გამორჩა საბას, რომ არ მოვკვდეთ. უკან გაიხედე ჩემო ლამაზო კარები, მგონი ღია დარჩა. ხო, ეს დავტოვე ეხა რა. აა, დაჟე ძალით ხო? რა თავს ატრიალებ? მოკლედ მეგობრებო, დღესათვის სულ ეს იყო და წინა ვაიმე, ეს რა არის? აბა კარგად. შეხედე, შეხედე, შეხედე. ზომბი ზის ზომბის ხელზე და უჭირავს ხელში სპეარი. შეხედე ძმა, ტიპი რა განვითარებულია. რა განვითარებულია? მეგობრებო, წინა ეპიზოდში დამავიწყე, რომ საბა მომეკლა, ამიტომაც დღეს მოვკლავთ. არ მოკლა.